მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სამი სახის ტარო. ერთი, ეს არის წლის ბორბალი. მეორე, ეს არის 78 კარის დასტა. და მესამე, წითელი და შავი ბრილიანტები. Da, თქვენ ხვდებით ალბათ უკვე, რომ ეს იგი სხვადასხვა სფეროზე ვისაუბრებთ. Მიმდინარე პერიოდი. Რა მოდის თქვენკენ? Ნახოთ. Რა მოდის თქვენკენ? Ნახოთ, აბა, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს. Თუ რა გზას გადიხართ, რა მოდის თქვენკენ, რა მოიჩქარის თქვენკენ? Აი ესე. Რა მოიჩქარის თქვენკენ? Ნახოთ. Რა მოიჩქარის თქვენკენ? Ერთი, სამყაროს შეწევნა გაქვთ ძალიან დიდი რაღაცა საკითხში. Ეს ზოგადად. Აი ნახეთ, ჩანხათ მე-14 არკანია აქ, თქვენი სურვილი რომ რაღაცას მიაღწიოთ და ნახეთ მზე. Ეს არის მე-19 არკანი, გამარჯობა აი ამ საკითხში. Მოდით ნახოთ ახლა, დავა კონკრეტოთ ეს საკითხები, ხო? Მაგალითად, სიყვარულის სფერო. Სიყვარულის სფერო. Პირადი საკითხები. Პირადი საკითხები ნახოთ. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება, მოდით ასე გავაკეთოთ. Ყურადღების კონცენტრირება მოახდინეთ და ჩაუთქვით. ჩაუთქვით აქ გამოუშვით თქვენი ფიქრები კონკრეტულ პიროვნებაზე. Ვიღებ. Ეს პიროვნება ამოვიდა. Ეს არის რომანტიული, სხვადასხვა თავისებური ხასიათის. Ყველაფერი უნდა რომ ისე იყოს, როგორც მას უნდა. Აგრეთვე ძალიან მორჩილია სხვადასხვა, მაგრამ ჯიუტიც. Მორჩილიც და დამყოლიც და ჯიუტიც. Კიდევ რა წერი აქ ტექსტებს ვკითხულობ. თქვენი ახლობელი, ნუ ახლო პარტნიორია. Აბა ვნახოთ კიდევ რვიანის კვერთხები. Perspectiva. Perspectiva არის, რომ ამ პიროვნებასთან ძალიან ისეთი კარგი ურთიერთობა აეწყოს. Აბა კიდევ ნახოთ და სხვადასხვა აქ ჩანს, ის ძალიან ისეთი საახლობლო, შეიძლება მეგობრების წრე, ამხანაგების წრე, შეიძლება ოჯახიც. Აბა ნახოთ, რომლებმაც იციან უკვე ეს ურთიერთობა, გესმით, იციან. თქვენ ჩამოხვედით სერიოზული, აი ესე დაფიქრებული, სამიანის კვერთხები, სხვადასხვა კარიერული წინსვლა გაქვთ, თქვენ გელოდებათ კარიერული წინსვლა. Ეხლა ეს ურთიერთობა თქვენ მხოლოდ შეგიშლიდათ ხელს. Სიყვარული, თქვენ შეგიშლიდათ ხელს. Აქ ჩანს ოთხიანი ხმლები, ფიქრი გაქვთ. Ფიქრი აი ამ ურთიერთობაზე, გესმით, ნერვიულობთ და ეს უკვე ნიშნავს, რომ თქვენ გეშლებათ ხელი. Ან ერთი უნდა აირჩიოთ, ან მეორე, ან სიყვარული, ან კარიერა. კარიერას უშლის ხელს ეს ამბავი. Აი ესეთი სიტუაცია. Გამოვალი სიტუაცია. Პიროვნება, რომელიც ამოვიდა თქვენთან, აი ეს პიროვნება არის შეუმდგარი. შეუმდგარი პიროვნება. Მგრძნობიარე, მაგრამ როგორი აიცით, რომ დაგინახოთ, რომ თქვენს გიყვართ, ხო? Შეიძლება მას ჩაუქრეს ეს გრძნობა. Თქვენ უნდა იყოთ მისთვის საინტერესო, რომ სულ ანთებული იყოს ეს პიროვნება თქვენს მიმართ, ხო გესმით? Თუ დაინახავს, რომ თქვენს გიყვართ, მაშინ ჩაქრება მასში ეს გრძნობა. Საინტერესო ურთიერთობას ეძებს, საინტერესო ურთიერთობები იზიდავს. Ასე რომ თუ თქვენ გაგიჩნდებათ გრძნობა, ეცადეთ, რომ არ გამოამშხალოთ, არაჩვენოთ ეს გრძნობა მას. Თუ არ გინდათ, რომ წავიდეს თქვენგან. Ამის პარალელურად ჩანს კიდევ მეორე პიროვნებაც, კვერთხების მეფე. Თქვენ ხართ, როგორც ხედავ, მამაკაცისთვის სასურველი ქალბატონი. Თქვენი ინტელექტით, თქვენი გარეგნობით. ხუთიანის მონეტები ამოვიდა. ხუთიანის მონეტები, სხვადასხვა თქვენ ხართ ძალიან მართლა სერიოზული და დამკვირვებელი. აკვირდებით სიტუაციებს, აკვირდებით ადამიანებს, აბა ის როგორია, აბა ეს როგორია. Არ ჩქარობთ, ჩქარნაბიჯებს არ დგავთ. Თუ დაუშვათ გრძნობა გაგიჩნდათ, ხო, აი თქვენში ტრიალებს, თქვენში იხარშება ეს გრძნობა.
Da, este ძალიან კარგი ერთი ისფრია, მეორე ისფრია თქვენ ხართ ცოდო, ხო? Სამიანის მონეტები, სამიანის მონეტები სამყარო გეხმარება თქვენ. Თქვენს გვერდით არის სამყარო. Am situația și modit nahotaba, rogor, racarib gaih neba, amurtier tobit, tvenshovreba și racarib gaih neba. Nahot, racarib gaih neba. Ai nahet fortuna, bedis borbali, sadatsarist, kveni bedi gamoch neba. Da, tkveni daojakheba chans. Vnakhot aba kidev shevekitkhot. Ki batono, nakhet. Ertian es tuzebis, tuzis tasebi amovida. Tuzis tasebi tkveni daojakheba da shvili, visats unda ro shvili qaldes. Visats unda dedoba. Da kidev aba vnakhot tkveni bedniereba. Nu ragatsa periodi mtavrdeba ashkara da ragatsa itsqeba. Ki batono. Când ჩაყართ როგორც ძლიერი ქალი, აი ესეთი. Ძლიერი, ძლიერი ქალი, რომელიც თავის ცხოვრებას თვითონ აწესრიგებს, თვითონ უძღვება და არავის არ უჯერებს და ძალიან კარგი, იმიტომ რომ სხვებს იცით, სხვები რომლებიც სხვებს ყოფენ ჩვენ ცხოვრებაში, ისინი პირიქით გვირთულებენ ჩვენ ცხოვრებას. Თუმცა კი ცდილობენ რომ დაგვეხმარონ, მაგრამ არა პირიქით გამოდის. Პირიქით, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი გადასალახი, ჩვენი პრობლემა, ჩვენი განსაცდელები, ჩვენ თვითონვე უნდა გადავლახოთ. Ჩვენ თვითონვე უნდა ვისწავლოთ აი ამ რაღაც სამყაროს მიერ გაკვეთილებზე. Ეხლა ისევ ამ დასას შევეკითხოთ. Თქვენი კარიერა, ფინანსები და ბიზნესი, ვისაც აი ახლა ვიცითაც ვსაუბრობ, რომ თქვენთვის პრიორიტეტულია კარიერა, ფინანსები და ბიზნესი. Თქვენი გამარჯვება კარიერაში. Თქვენი გამარჯვება კარიერაში, ნახეთ რა ძლიერი ხართ კარიერაში, შეხედეთ. Აი. Კარიერაში ძალიან ძლიერი, მაგი ხართ ფაქტიურად, მაგიური ადამიანი ამოხვედით. Ავა პირადში, პირადში ამ ეტაპზე თქვენ ელოდებით თქვენს ბედს და მოვაკიდებათ თქვენი ბედი გაზაფხულზე. Ძალიან ჩქარობს თქვენი ბედი. Თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ის ძალიან ახლოს არის. Ძალიან ახლოს. Აი, მონეტების მეფე. Დადგა თქვენს გვერდით, ნახეთ. Მონეტების მეფე დაგიდგათ. Მონეტების მეფე ეს არის საუკეთესო მამაკაცი, მინდა გითხრათ. Და თქვენ იმსახურებთ ამას. Საუკეთესოს. Საუკეთესო მეუღლე, საუკეთესო мама იქნება თქვენი შვილებისთვის. Აგერთვე საუკეთესო შვილია თავის მშობლებისთვის. Ეს არის შეუდარებელი მამაკაცი, რომელიც თავის ოჯახის იქით სხვა არავინ არ აინტერესებს. Უბრალოდ ფულის დახარჯვაც კი ენანება, რომ სხვაზე დახარჯოს, სხვა ქალზე. Თუ დაუშვათ ფინანსები აქვს, მას ურჩევნია, რომ ოჯახში შეიტანოს, თავის მეუღლეს უყიდოს რამე, თავის შვილებს უყიდოს რამე. Გესმით? Აი თვითონ და ოჯახი არის მისთვის რაღაც აი როგორ გითხოთ ძალიან მткиცე ტაძარი რომელსაც ძალიან მткиცეთ იცავს ეს პიროვნება და ნახოთ აბა შევხედოთ ამ პიროვნებას ამ პიროვნების შემოსვლასთან ერთად რა კარები გაიხსნება თქვენთვის ამ პიროვნების შემოსვლასთან ერთად რა კარები გაიხსნება თქვენთვის ნახოთ ისე ვისამოვიდა, ნახეთ, ბავშვი, შვილის სკოლა, დედობა და ტუზის თასები. Ну, ძალიან დიდი სიხარული ჩანს. Აი, ორი ადამიანის შეხვედრა, თქვენი და მისი და თქვენი დედობა ჩანს მომავალში. Ну, ამაზე პრინციპში ოცნებობთ კიდევაც. Თქვენი პირველი ოცნება არის ეს, დაოჯახება, შვილის სკოლა, თქვენი დედობა. Ხელის მოწერა, მოკლედ მთელი ცხოვრება ჩანს აქ. Მთელი ცხოვრება და დიდი ტრანსფორმაციის პერიოდი. Რაღაცა ძალიან საინტერესო პერიოდს გადიხართ ახლა თქვენ. დიდი ტრანსფორმაციის წარსულში რჩება ტკივილიანი რაღაცა მომენტები, ტკივილიანი მოვლენები და თქვენ ცხოვრებაში მოდის ძალიან ისეთი ახალი, სიხარული, სიმრავლე, სიუხვე,
გამრავლება, დედობა, დიდი ბედნიერება, დაწყვილება. Გესმით, აი ესეთი სიტუაცია მოდის თქვენკენ. Და მოდით წითელ და შავ ბრილიანტებს შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ მომავალში, ახლო მომავალში. Აი ხედავთ დიდ სიყვარულში ხედავთ, დიდ ბედნიერებაში ხედავთ და ღმერთმა სულ ბედნიერ გზაზე გატაროთ. Დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით, შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს თემო და ლაიქეთ. Რაც შეეხება მათ ვისაც მოგესურუბათ პერსონალურად დაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-343. Vimeureb 599-577-343. Damirege, dami mesijet, davtvat dros saati da tkventvis gavshalot taro WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi, sadats gnebavt ik. Tkven dasvavt shegitkhvebs da miiqebt pasukhebs. Am pasukhebit iknebit gaptkhilebuli, anu sheiaraghebuli. 599-577-343. Es aris chemi telefonis nomeri. Მოკლედ, მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.